ოჯახურ საუზმეზე დასწრება. თავადის მოსვლამდე ჰქონდა გადაწყვეტილი საქმეები მოემიზეზებინა და თავი დაეძვრინა. თავის დაძვრენა კი გენერლისთვის ხანდახან უბრალოდ გაქცევას ნიშნავდა. თუნდაც ამერ დღეს არ თავარია დღევანდელ საღამოს გადარჩენა და უსიამოვნებას, სხვას არაფერს ნატრობდა. სწორედ ამ დროს მოევლინა თავადი მხსნელად. თითქოს განგებამ გამომიგზავნაო. გაიფიქრა გენერალმა მეუღლესთან რომ შედიოდა. თავი მეხუთე. გენერლის მეუღლე თავის ჩამომავლობაზე აუგს არავის ათქმევინებდა. ხოდა რა გუნებაზე უნდა დამდგარიყო, როცა პირდაპირ და შეუმზადებლად გამოუცხადეს, რომ მისი გვარის ეს უკანასკნელი წარმომადგენელი თავადი მიშკინი, რომელზეც უკვე გაეგო რაღაც, ერთი საცოდავი იდიოტია, თითქმის მათხოვარი და მოწყალებას არ თაკილობსო. გენერალს სწორედ ეფექტის მოხდენა ეწადა, რათა დაეინტერესებინა მეუღლე და როგორმე ყურადღება სხვა რამეზე გადაეტანა. ზოგ უჩვეულო შემთხვევებში გენერლის მეუღლე მეტისმეტად გადმოქაჩავდა ხოლმე თვალებს. ტანს ცოტაოდენ უკან გადასწევდა, გაურკვევლად მიაშტერდებოდა რასმე და პირში წყალს ჩაიგუბებდა. ეს იყო მაღალი ხმელხმელი ქალი, თავისი ქმრის კბილა. გრუზად მასში კარგა ბლომად გარეო და ჭაღარა. კეხიანი ცხვირი ჰქონდა, მოყვითალო, ჩავარდნილი ლოყები. თხელი, შეწეული ტუჩები და მაღალი, ვიწრო შუბლი. ჭროღა საკმაოდ დიდრონი თვალები შიგადაშიგ უცნაურად იცქირებოდნენ. ოდესღაც ვიღაცას დაეჯერებინა გამოხედვა საოცრად ეფექტური გაქვთო და ეს რწმენა წარუშლელად ჩარჩენოდა გულში. მივიღო? თქვენ მეუბნებით ახლავე ამ წუთას მივიღო? მთელი ძალით უკაჩავდა გენერლის მეუღლე თვალებს მის წინ მოცუნცრუკე ივან ფიოდოროვიჩს. ო, თუ მის ნახვას მოისურვებ, ჩემო კარგო, ყოვლად უცერემონიოდ შეგიძლია მიიღო, სხაპასხუპით უხსნიდა გენერალი. წმინდა წყლის ბალღია და მერე როგორი საცოდავი, რაღაც ავადმყოფური ზნესჭირვებია. ეს ესაა შვეიცარიიდან ჩამოვიდა, პირდაპირ მატარებლიდან მოგვადგა. უცნაურად აცვია, გერმანულ ყაიდაზე. თანაც კაპი კი არ გააჩნია, ლამის იტიროს. 25 მანეთი ვაჩუქე და ჩვენს კანცელარიაშიც მინდა რაიმე პატარა მწერლის ადგილი გამოუნახო. თქვენ კი, მადამ, გთხოვთ გამომასპინძლდეთ, მგონი მშიერიც უნდა იყოს. მედამ, ქალბატონებო, ფრანგულად. პირდაპირ მაკვირვებთ, განაგრძობდა ძველებურად გენერლის მეუღლე. მშიერი და ზნიანიო. მაინც რა ზნესჭირს? ო, არც ისე ხშირად მოსდის, თანაც პატარა ბავშვივითაა, თუმცა განათლებული კია. მერე თავის ქალებს მიუბრუნდა. ქვენთვის კი მინდოდა მეთხოვნა, მედამ. გამოგეცადათ, ურიგო არ იქნებოდა გაგვეგო რა შეუძლია. გამოეცადათ? გააგრძელა სიტყვა გენერლის მეუღლემ და უდიდესი განცვიფრებით ხან ქალებისკენ, ხან ქმრისკენ გადაკაჩა თვალები. ო, ჩემო კარგო, ეგრე ნუ მიიღებ. თუმცა როგორც გენებოს, მინდოდა დაგვეყვავებინა და სახლში შემოგვეყვანა, სწორედ სამადლო საქმე იქნებოდა. სახლში შემოვიყვანოთ? შვეიცარიიდან? შვეიცარია აქ არაფერს დაუშავებს. თუმცა კიდევ გეტყვი, როგორც გენებოს. მე ხომ იმიტომ გითხარი ჯერ ერთი, მოგვარია და იქნებ ნათესავიც იყოს. მეორეც ის, რომ თავის შესაფარებელი არ სადაქვს. მეგონა შენ ცოტა მაინც დაინტერესდებოდი, რაც უნდა იყოს ჩვენს გვარს ეკუთვნის. რა თქმა უნდა, მამან, თუ კი მასთან დიდი ცერემონიები არ დაგჭირდება, თანაც ნამგზავრი ყოფილა და მშიერი, რატომაც არ უნდა გავუმასპინძლდეთ? მით უფრო თავშესაფარი არსად ქონია, თქვა უფროსმა ქალმა ალექსანდრამ. თანაც წმინდა წყლის ბალღია. თვალხუჭობანასაც კი ეთამაშება კაცი. თვალხუჭობანას? რანაირად? ოჰ, მამან, თუ შეიძლება თავს ნუიკატუნებთ. გული მოუვიდა აგლაიას და გააწყვეტინა. შუათანა დას, ადელაიდას, ცოტა რამ ყოფნი და გასაცინებლად. ახლაც ვერ მოითმინა და გადაიკისკისა. დაუძახეთ, პაპა, მამან, ნებას ქრთავთ, გადაწყვიტა აგლაიამ. გენერალმა დარეკა და თავადის შემოყვანა ბრძანა. მაგრამ იმ პირობით კი ხელსაწმენდი ააფარეთ გულზე, სუფრას რომ მიუჯდება, გადაწყვიტა გენერლის მეუღლემ. ფიოდორს დაუძახეთ, თუმცა მავრა აჯობებს. უკან მოუდგეს და თვალი ეჭიროს ჭამის დროს. როცა ზნეუვლის, მშვიდი თუ არის მაინც? ხელებს არ აქნევს? პირიქით წარმოიდგინეთ, ჩინებულა და აღზრდილი და თავდაჭერაც მშვენიერი აქვს. ოღონდ შიგადაშიგ ცოტა მოიშტერებს, აგერ თვითონაც. მაშ გთხოვთ, იცნობდეთ, უკანასკნელი თავადი მიშკინი გახლავთ, ჩვენი მოგვარე და თითქმის ნათესავიც. დაუტკბით და დაუყვავეთ. ახლავე საუზმეც იქნება თავადო, ასე რომ პატივი გვეცით და...
მე კი მაპატიეთ, დამაგვიანდა. მე ჩქარება. ვიცით, ვიცით, სადაც გეჩქარებათ, ხაზგასმით წარმოთქვა გენერლის მეუღლემ. მე ჩქარება, ჩემო კარგო, მე ჩქარება, დამაგვიანდა. თქვენი ალბომები მიეცით, მედამ. ერთი დაგიწეროთ შიგ. ნახავთ რა კალიგრაფია, პირდაპირ იშვიათი ნიჭია. ჩემთან ისე გააჭრელა ძველებური ხელით. წინამძღვარმა პაფნუტი მხელი მოაწერაო. აბა, ნახვამდის. პაფნუტი? წინამძღვარი? დაიცად, სად მიდიხართ, რომელი პაფნუტია კიდევ? დაჟინებითა და ლამის შეშფოთებით მიეძახა გულმოსულმა გენერლის მეუღლემ გაქცეულ ქმარს. ჰო, ჰო, ჩემო კარგო, ძველად ყოფილა ერთი ასეთი წინამძღვარი. მე კი გრაფთან უნდა წავიდე, მელოდება რახანია, რაც მთავარია, თვითონ დამიბარა. ნახვამდის, თავადო. გენერალი სწრაფი ნაბიჯი დგავიდა. ვიცით, რომელ გრაფთანაც მიბრძანდებით, მკვახეთ წაილაპარაკა ლიზავეტა პროკოფიევნამ და გაბრაზებული თვალი თავადზე გადაიტანა. ჰო, რას ვამბობდით? რაზე იყო ლაპარაკი? ჰო, ჰო, ვინ წინამძღვარიო? მამან, დააპირა რაღაცის თქმა ალექსანდრამ, აგლაიამ კი ფეხიც დააბაგუნა. ნუ მიშლით ხელს, ალექსანდრა ივანოვნა, მოუჭრა გენერლის მეუღლემ. მეც მინდა ვიცოდე, აგერ აქ დაჯექით თავადო, ამ სავარძელში, ჩემ პირდაპირ, თუმცა არა, აგერ აქ მზისკენ, სინათლის ახლოს მიიციეთ, კარგად დაგინახოთ. ჰო, ვინ წინამძღვარი? წინამძღვარი პაფნუტი, მიუგო თავადმა დაკვირვებითა და დინჯად. წინამძღვარი პაფნუტი, მე-14 საუკუნე. კოსტრომის გუბერნიის ჩულომსკის მაზრაში მდინარე ვიგაზე ზემო სავანის დამაარსებელი. პაფნუტი? საინტერესოა. ჰო და მერე რა? გენერლის მეუღლე მოუთმენლად მკვახეთ, ზედიზე დააყრიდა კითხვებს და თავად თვალს არაცილებდა. ხოლო როცა თავადი უპასუხებდა, ყოველ მის სიტყვაზე თავს აქნევდა. წინამძღვარი პაფნუტი მე-14 საუკუნეში ცხოვრობდა თურმე, დაიწყო თავადმა. ვოლგაზე, ჩვენს ახლანდელ კოსტრომის გუბერნიაში, სავანის წინამძღვარი ყოფილა. ცნობილი იყო თავისი წმინდანობით. არაერთხელ გახლდათ ნავალი თათართა ურდოში. მაშინდელ მოლაპარაკებებში იღებდა მონაწილეობას. ერთ გუჯარზე ხელიც აქვს მოწერილი. მისი ანაბეჭდი რომ ვნახე, ძალიან მომეწონა და დავისწავლე. როცა წეღან გენერალმა მოისურვა ჩემი ჩანაწერის შემოწმება, რათა ჩემთვის რაიმე ადგილი შეერჩია, რამდენიმე წინადადება დაუწერე სხვადასხვა შრიფტით. სხვათა შორის, წინამძღვარმა პაფნუტიმ ხელი მოაწერა მეთქი, თვით წინამძღვარ პაფნუტის ხელწერით გენერალს ძალზე მოეწონა. ჰო და ეს გაიხსენა ახლა. აგლაია დაიმახსოვრე პაფნუტის სახელი, თუმცა სჯობს ჩამიწერო. სულ მავიწყდება ხოლმე. უფრო საინტერესო კი მეგონა. ნაწერი სადღაა? მგონი გენერლის კაბინეტში დარჩა მაგიდაზე. ახლავე მოიტანეთ. თუ გნებავთ, ხელმეორედ დაგიწერთ. რასაკვირველია მამან, უთხრა ალექსანდრამ, ახლა კი წავიდეთ, ვისაუზმოთ, ჩვენ გშია. ეგეც მართალია, გადაწყვიტა გენერლის მეუღლემ. წამოდით თავადო, ძალიან გშიათ? დიახ, ახლა ძალზე მომშივდა და ძალზე მადლობელიც ვიქნები. ეგ კარგია, რომ ზრდილი ბრძანებულ ხართ. როგორც გატყობთ, არც ისეთი ახირებული ყოფილ ხართ, როგორც თქვენი თავი წარმომიდგინეს. წამოდით, აგერ აქ დაჯექით ჩემ პირდაპირ. აფუსფუს და გენერლის მეუღლე სასადილოში შესვლისას. მინდა გიყუროთ. ალექსანდრა, ადელაიდა, თავაც გაუმასპინძლდით. ხომ მართალია, სულაც არაა ისეთი. ავადმყოფი? იქნებ ხელსაწმენდიც არ იყოს საჭირო. თავადო, ჭამის დროს ხელსაწმენდს თუ გაფარებდნენ გულზე. 7 წლის რომ ვიყავი, მაშინ გონი კი, ახლა ჩვეულებისამებრ მუხლებზე გავიშლი ხოლმე. ეგრეც უნდა. მერე და ზნე? ზნე? გაიკვირვა ცოტა თავადმა. ზნე ახლა საკმაოდ იშვიათად მივლის. თუმცა ვერ გეტყვით, მითხრეს აქაური ჰავა გავნებსო. მშვენივრად ლაპარაკობს, მიუტრიალდა თავის ქალებს გენერლის მეუღლე, რომელიც თავადის ყოველ სიტყვაზე ისევ აქნევდა თავს. არც მოველოდი. მაშასადამე ყოველივე სისულელე და ტყუილი გამოდგა ჩვეულებისამებრ. მიირთვით თავადო და თან მოგვიყევით, სად დაიბადეთ, სად იზრდებოდით. მინდა ყოველივე შევიტყო, მეტის მეტად მაინტერესებს თქვენი ამბავი. თავადმა მადლობა მოახსენა და ხელახლა მოჰყვა იმას, რისი მოყოლაც ამ დილას არაერთხელ და ორჯერ მოუხდა. თან საჭმელსაც მადიანად შეექცეოდა. გენერლის მეუღლეს მეტი და მეტი კმაყოფილება ეტყობოდა. გენერლის ასულებიც ყურადღებით უსმენდნენ. ნათესაობაც მოიძიეს. თავად თავისი საგვარტომოს ამბავი საკმაოდ კარგად ცოდნოდა, მაგრამ რამდენიც არ ეძიეს თავადსა და გენერლის მეუღლეს შორის, თითქმის ვერავითარი ნათესაობა ვერ გამოჩხრიკეს.
პეპერები და ბებიები ჰა და ჰა შორეულ ნათესავებად კიდევ შეიძლება მოხვედროდნენ ერთმანეთს. ამ მოსაწყენ საგანზე საუბარი განსაკუთრებით ეამა გენერლის მეუღლეს. მას ხომ თითქმის არასოდეს უხდებოდა თავის გვარზე ბაასი. თუმცა კი ყოველთვის დიდი სურვილი ჰქონდა, ასე რომ გენერლის მეუღლე ნასიამოვნები ადგა სუფრიდან. წამოდით, ჩვენ საკრებულოში წავიდეთ ყველანი, ყავასაც იქ მოგვიტანენ. ეგ ჩვენი საერთო ოთახია, მიუბრუნდა ის თავაც და ოთახიდან გაიყვანა. უბრალოდ ჩემი პატარა სასტუმრო გახლავთ. მარტო რომ ვართ, იქ ვიკრიბებით და ჩვენ საქმეს ვაკეთებთ. ალექსანდრა, აგერეს ჩემი უფროსი ქალი ფორტეპიანოზე უკრავს ხოლმე. ან კითხულობს თუ ქარგავს, ადელაიდა პეიზაჟებსა და პორტრეტებს ხატავს, თუმცა მისი დამთავრებული არაფერი მინახავს. აგლაია კი, უქმად ზის, არაფერს აკეთებს. მეც ვერაფრისთვის მომიბამს თავი. საქმე ხელიდან მივარდება. აგერ მოვედით კიდეც, აი აქ დაბრძანდით თავადო, ღუმელთან, და გვიამბეთ რამე. საინტერესოა, როგორი მოყოლა იცით, მინდა კარგად დავრწმუნდე. როცა ბებერ თავადის ქალ ბელოკონსკაიას ვნახავ, თქვენს ამბავს წვრილად გადავცემ, მინდა რომ ისინიც დავაინტერესო. აბა გვიამბეთ. მამაან, რა უცნაურია ასე, როგორ მოჰყვება, შენიშნა ადელაიდამ, რომელსაც ამასობაში თავისი მოლბერტი გაესწორებინა, ფუნჯები, პალიტრა აეღო და ესტამპიდან უკვე დიდი ხნის დაწყებული პეიზაჟის გადმოღებას შესდგომოდა. ალექსანდრა და აგლაია ერთად დასხდნენ პატარა დივანზე. გულხელი დაიკრიფეს და სმენად იქცნენ. თავადმა დაინახა, რომ ყველას ყურადღება მისკენ იყო მიქცეული. ასე რომ მიბრძანონ, ვერაფერსაც ვერ მოუყვები, შენიშნა აგლაიამ. ვითომ რატომ? უცნაური რა არის? რა და უნდა მოგვიყვეს? ენა არა აქვს თუ? მინდა ვიცოდე, როგორი მოყოლა იცის. აბა რამე მოხევით. როგორ მოგეწონათ შვეიცარია, როგორი იყო თქვენი პირველი შთაბეჭდილება? აი ნახავთ, თუ არ დაიწყო და მშვენივრადაც არ დაიწყო. შთაბეჭდილება ძლიერი კი იყო, დაიწყო თავადმა. ნახეთ, ნახეთ, მოუბრუნდა მოუთმენელი ლიზავეტა პროკოფიევნა თავის ქალებს. აკი დაიწყო. მამაან, მოყოლა მაინც დააცალეთ. შეაჩერა ალექსანდრამ და მერე აგლაიას გადაუჩურჩულა. რაღაც თაღლიც უფრო ჰგავს ეგ თავადი ვინემ იდიოტს. მეც დიდი ხანია ეგ შევამჩნიე, მიუგო აგლაიამ. მერე რა საზიზღრობაა მისი მხრივ ასეთი თვალთმაქცობა? ან რას გამოელის ვითომ? პირველი შთაბეჭდილება ძალზე ძლიერი გახლდათ, გაიმეორა თავადმა. როცა რუსეთიდან წამიყვანეს და სხვადასხვა გერმანული ქალაქი გავიარე, მახსოვს, ხმა მოუღებლად ვუყურებდი ყველაფერს, არაფერს ვეკითხებოდი. მანამდე რამდენიმეჯერ მომიარა იმ ჩემმა ავადმყოფობამ. საოცრად ძლიერი შეტევები მქონდა, ხოლო როცა სენი გამიძლიერდებოდა და ზედიზედ რამდენჯერმე მომივლიდა ხოლმე, სრულიად მალენჩებდა და მეხსიერება სულ მიკარგავდა. მართალია გონება კი მუშაობდა, მაგრამ აზრის ლოგიკური მსვლელობა თითქმის მიწყდებოდა. ორ ან სამ აზრზე მეც მიყოლებით ვერ ვაბამდი. მგონი ასე მომდიოდა, ზნის მოვლის მერე კი კვლავ ჯანმრთელად და ღონივრად ვგრძნობდი თავს, როგორც ახლა. მახსოვს, აუტანელმა ნაღვალმა შემიპყრო მაშინ. ტირილიც კი მერეოდა. ყველაფერი მაკვირვებდა და მაშფოთებდა. საოცრად იმოქმედა ჩემზე, რომ ყველაფერი უცხო იყო. ამას კი მივხვდი, უცხოობამ კლავდა. მახსოვს ამ საშინელ ნაღველს საღამოს, ბაზელში, შვეიცარიაში შესვლისას დავაღწიე მხოლოდ თავი. ქალაქის ბაზარზე ვირის ყროყინმა გამაღვიძა. ვირმა საოცრად განმაცვიფრა და რატომღაც არაჩვეულებრივად მომეწონა. თითქოს პირველად მაშინ გამოვიხედე თვალში. ვირმა? რა საოცარია? თუმცა რა, ვირმა იქნებ ჩვენც დაგვიბრმაოს ოდესმე თვალები. და გენერლის მეუღლემ რისხვით გადახედა თავის აკისკისებულ ქალებს. მითოლოგიაშიც ყოფილა ამის მაგალითები. განაგრძეთ თავადო. მას აქეთ საოცრად შემიყვარდა ვირები. პირდაპირ რაღაც სიმპათია გამიჩნდა მათ მიმართ. გავიკითხ, გამოვიკითხე მათი ამბავი. წინათ, აბა სად ვნახავდი იმათ და დავრწმუნდი, რომ მეტად სასარგებლო პირუტყვია. მუშა, ღონიერი, მომთმენი, ადვილად შესანახი, ამტანი. ხოდა ამ ვირის წყალობით მთელი შვეიცარიაც უცბად შემიყვარდა და წინანდელმა ნაღვალმა სულ გამიარა. ეგ ყველაფერი ძალზე უცნაურია, თუმცა კი ვირის ამბავი შეიძლება გამოვტოვოთ. სხვა თემაზე გადავიდეთ. ნეტავ რაგაცინებს აგლაია. ან შენ, ადელაიდა, თავადმა მშვენივრად გვიამბო ვირზე. მან საკუთარი თვალით ნახა, შენ კი რა გინახავს? ხომ არ ყოფილხარ საზღვარგარეთ? ვირი მინახავს, მამან, თქვა ადელაიდამ. მე კი მომისმენია, მაშინვე აუბა მხარი აგლაიამ. სამთავემ ისევ გადაიკისკისა, თავადიც ქალებს ახვა. ძალზე ცუდად ირჯებით, აპატიეთ თავადო, გული კეთილი აქვთ. მე სულ ვეჩხუბები, მაგრამ მიყვარან კი. თავქარიანი, ქარაფშუტა, გიჟი ქალები მყავს.
რას ბრძანებთ? იცინო და თავადი, მათ ადგილზე მეც გავიცინებდი. მე მაინც ვირის მხარეს ვიყავი, კეთილი და სასარგებლო სულიერია. ეს სიტყვები შესაძლოა წარმოადგენდეს ავტოპაროდიას დოსტოევსკის მოთხრობის ძიას სიზმრის პერსონაჟის მოზგლიაკოვის სიტყვებზე. მე თქვენ დაგიმტკიცებთ, რომ შესაძლოა ვირიც კეთილშობილ ადამიანად იქცეს. თქვენც კეთილი ხართ, თავადო. მაინტერესებს და იმიტომ გეკითხებით. ჰკითხა გენერლის მეუღლემ. ისევ გაეცინა ყველას. ამ წეულმა ვირმა არ გააჭირა საქმე. დამიჯერეთ, თავადო, შეზახა გენერლის მეუღლემ. არც მიფიქრია. გადაკვრა? ო, მჯერა, მჯერა. თავად სიცილი არ შეუწყვეტია. კარგია, რომ იცინით. გეტყობათ მეტად კეთილი ყმაწვილი ხართ, თქვა გენერლის მეუღლემ. ყოველთვის არა, მიუგო თავადმა. მე კი კეთილი ვარ, მოულოდნელად ჩაურთო ლიზავეტა პროკოფიევნა. და თუ გნებავთ იცოდეთ მუდამ კეთილიც. ჩემი ერთადერთი ნაკლი სწორედ ეს არის. არაფერი საჭიროა ეს შენი სიკეთე. ხშირად კი მომდის ბრაზი, აი ამაძე განსაკუთრებით, ივან ფიოდოროვიჩზე, მაგრამ ვაი რომ რაც უფრო ვბრაზობ, უფრო მილბება გული. წეღან თქვენს შემოსვლამდე გავბრაზდი და ვიმაქციე. თითქო არაფერი მესმის და გამეგება. ეგრე გაბავშვება ხშირად მჩვევია. აგლაიამ მასწავლა ჭკუა. მადლობელი ვარ აგლაია, თუმცა რასისულელეს ვჩმახავ. მე ჯერ ისე არ გავსულელებულ ვარ, როგორც ხანდახან ჩანვარ და როგორც ჩემს ქალებს უნდა წარმომადგინონ. ჩემი გუნების ქალი ვარ და მორცხობა მაინც და მაინც არ მჩვევია, თუმცა ბრაზით არ ვამბობ ამას. აქ მოაგლაია, ერთი მაკოცე, ჰო, გეყოფა ტლეკა, უთხრა მან, როცა აგლაიამ გრძნობით დაუკოცნა ტუჩები და ხელი. გადაგრძეთ, თავადო, იქნებ ვირზე უფრო საინტერესო რამე გაიხსენოთ. მაინც არ მესმის, როგორ შეიძლება ასე ადგე და მოჰყვე პირდაპირ. შენიშნა ისევ ადელაიდამ. ამას ვერაფრით მოვახერხებდი. თავადი კი მოახერხებს, იმიტომ რომ თავადი ჭკვიანია. ყოველ შემთხვევაში 10 ჯერ მაინც შენზე ჭკვიანი, შესაძლოა 12 ჯერაც. იმედია ამის შემდეგ მაინც იგრძნო. ერთი დაუმტკიცეთ ამათ, თავადო, ვირი მართლაც შეიძლება ბოლოს და ბოლოს გამოტოვოთ, აბა ვირის გარდა რა ნახეთ კიდევ საზღვარგარეთ? ვირზეც ჭკვიანურად იყო ნათქვამი, შენიშნა ალექსანდრამ. თავადმა მეტად საინტერესოდ გვიამბო თავისი ავადმყოფობის ამბავი. როგორ მოაწყო ყველაფერი ერთმა გარე შემთხვევამ. მუდამ მაინტერესებდა, როგორ იშლებიან ადამიანები ჭკუაზე და მერე ისევ როგორ უბრუნდებათ გონი. განსაკუთრებით თუ უეცრი ხდება. ხომ მართალია? ხომ მართალია, შეშოჩქოლდა გენერლის მეუღლე. ხანდახან შენც გემჩნევა ჭკუა. აბა კმარა სიცილი, მგონი შვეიცარიის ბუნებაზე შეჩერდით, თავადო. აბა გისმენთ. ლიუცერნში რომ ჩამოვედით, ტბაზე წამიყვანეს. გრძნობდი ძალზე ლამაზი იყო, მაგრამ გული კი დამიმძიმდა. რატომ? ვკითხა ალექსანდრამ. ვერ გეტყვით. პირველად მუდამ მიმძიმს და მაფორიაქებს ასეთი ბუნების ნახვა. მახარებს და თან მაშფოთებს კიდეც, თუმცა მაშინ ისევ ავადმყოფი ვიყავ. მე კი სიამოვნებით ვნახავდი, თქვა ადელაიდამ. მაინც არ მესმის, როდის გვეღირსება საზღვარგარეთ წასვლა. 2 წელია სურათის სიუჟეტი ვერ მომიძებნია. აღწერილია დიდი ხანია, აღმოსავლეთი და დასავლეთი. მიხეილ იურიზე ლერმონტოვის ლექსის ჟურნალისტი, მკითხველი და მწერალი, 1840 წელი. არაზუსტი ციტირება. მომინახეთ, თავადო, სურათის სიუჟეტი. მაგის მე არაფერი გამეგება. ჩემი აზრით უნდა შეხედო და დახატო. შეხედვა არ შემიძლია. ნეტავ რა გამოცანებით ლაპარაკობთ? არაფერი მესმის, გააწყვეტინა გენერლის მეუღლემ. რას ქვია შეხედვა არ შეგიძლია? თვალები ხომ გაქვს? ადექი და შეხედე. აქ თუ არ შეგიძლია, ვერც საზღვარგარეთ შეიძლება. ისას ჯობს გვიამბოთ, თავადო, თქვენ თვითონ როგორ უყურებდით. ეგ მართლაც აჯობებს, დაძინა ადელაიდამაც. თავაც ხომ საზღვარგარეთ აეხილა თვალი? არ ვიცი. იქ მხოლოდ ჯანზე მოუმაგრდი. თვალი ამეხილა თუ არა ვერ გეტყვით. თუმცა მთელი ის ხანი თითქმის ძალზე ბედნიერი ვიყავი. ბედნიერიო? თქვენ შეგიძლიათ ბედნიერი იყოთ? შეძახა აგლაიამ. მაშ რა დათქვით, თვალი არ ამეხილაო? აქეთ ჩვენ აგვიხელთ თვალს. აგვიხილეთ თუ შეიძლება, კისკისებდა ადელაიდა. ვერაფერსაც ვერ აგიხელთ, ხარხარებდა თავადიც. საზღვარგარეთ ყოფნის ხანი სული შვეიცარიულ სოფელში გავატარე. ახლომახლოც იშვიათად გავსულ ვარ. როგორ აგიხილოთ? თავდაპირველად ის იყო მხოლოდ მოწყენას არ გრძნობდი. მალე მომჯობინდი კიდეც. მერე ყოველი დღე ძვირფასი შეიქნა ჩემთვის. მერე უფრო და უფრო ძვირფასი გახდა.
ასე რომ კიდეც შევამჩნია ეს ამბავი. მეტად კმაყოფილი ვწვებოდი დასაძინებლად და უფრო ბედნიერი ვიღვიძებდი, მაგრამ მიზეზი რა იყო, მართალი გითხრათ, გამიჭირდება თქმა. მაშ წასვლა უკვე აღარსად გინდოდათ, გული არსად გეწეოდათ, ჰკითხა ალექსანდრამ. პირველად სულ თავდაპირველად დიახ, მეწეოდა და ძალზეც ვშფოთავდი. სულ ის მაფიქრებდა, როგორ ვიცხოვრებდი. ჩემი ბედი მინდოდა გამომეცადა, განსაკუთრებით ზოგ წუთებში შემიპყრობდა ხოლმე მოუსვენრობა. ალბათ გამოგიცდიათ ამისთანა წუთები, მით უმეტეს როცა მარტო ხარ. იქ ერთი პატარა ჩანჩქერი იყო. მაღლა მთიდან გადმოჰქუხდა ძაფივით წვრილად და პერპენდიკულარულად. თეთრი ჩხრიალა და ქაფქაფა. მაღლიდან ეცემოდა, მაგრამ გეგონებოდა დაბალზეაო. ნახევარ ვერსზე იქნებოდა, 50 ნაბიჯზე კი ჩანდა. საღამოობით მიყვარდა მისი ჩხრიალის მოსმენა. სწორედ ამ წუთებში ყველაზე მეტად ამიტანდა ხოლმე ზოგჯერ მოუსვენრობა. ხანდახან იგივე მემართებოდა შუა დღისას. თუ მთებში წავიდოდი, დავდგებოდი და ვიდექი იქ შუა მთაზე ირგვლივ ბებერი, დიდრონი, ფისიანი ფიჭვები იყო. კლდის თავზე ძველი შუა საუკუნეების დანგრეული კოშკი იდგა. ჩვენი სოფელი შორს, ქვევით, ძლივძლივობით მოჩანდა. მზე კაშკაშებდა, ცა ლურჯად ლივლივებდა, ირგვლივ სამარისებური სიჩუმე იყო. აი სწორედ მაშინ რაღაც იდუმალი ხმა მეძახდა სადღაც. ბეგონა სულ პირდაპირ რომ მეულო და დიდხანს მეულო, აი იმ ხას რომ გავცდენოდი, სადაც ცა დედამიწას უერთდებოდა, იქ შევიტყობდი გამოსაცნობს. იქ ნახავდი ახალ ცხოვრებას, ჩვენ ცხოვრებაზე ათჯერ უფრო ძლიერსა და ხმაურიანს. სულ ნეაპოლივით დიდი ქალაქი მეხატებოდა ოცნებაში. იქ სულ სასახლეები იქნებოდა, ერთი ორომტრიალი, ერთი დგანდგარი, ჩქეფარე სიცოცხლე. ეჰ, რას მიხატავდა ოცნება. მაგრამ მერე კი ისიც ვიფიქრე, კაცმა ციხეშიც შეიძლება იცხოვროს მეთქი დიდი ცხოვრებით. ეს სანახებო აზრი ჩემს ქრესტომათიაში წავიკითხე, როცა 12 წლის ვიყავი, თქვა აგლაიამ. ექსულ ფილოსოფია, შენიშნა ადელაიდამ. თქვენ ფილოსოფოსი ყოფილხართ, ჩვენ საქადაგებლად ჩამოსული, იქნებ არც სდებით. გაეღიმა თავაც. მართლაც მგონი ფილოსოფოსი უნდა ვიყო და ვინ იცის, ფიქრად იქნებ ქადაგებაც მაქვს. ეგ შეიძლება, მართლაც შეიძლება. ეგ თქვენი ფილოსოფია ზუსტად ევლამპია ნიკოლაევნას ფილოსოფიას გავს, დასძინა ისევ აგლაიამ. ეგ ერთი მოხელის ქვრივია ჩვენსა და იარება. მთელი მისი ცხოვრების ამოცანა თავის იაფად გატანაა, ოღონდაც ბევრი არ დაეხარჯოს, სულ კაპიკები აკერია პირზე. მაგრამ სტყუის კი, ფული აქვს გადანახული. ეშმაკია. ჰოდა, რომ თქვით ციხეშიც შეიძლება კაცმა დიდი ცხოვრებით იცხოვროს და სოფელში 4 წელი ბედნიერად გავატარეო, ეგეც სწორედ ევლამპია ნიკოლაევნასავით გამოგივიდათ. მაგას შესწირეთ კიდეც თქვენი ქალაქი ნეაპოლი, რაღაც კაპიკი მოგებისათვის. ციხეში ცხოვრებას რაც შეეხება, შეიძლება არ დაგეთანხმოთ. მე მომისმენია ერთი კაცის მონაყოლი, რომელმაც 12 წელი ციხეში დაჰყო. ჩემი პროფესორის ავადმყოფი იყო, მასთან მკურნალობდა. ზნემოდიოდა. ზოგჯერ მოუსვენრობა აიტანდა და ტირილს მოჰყვებოდა. ერთხელ კინაღამ მოიკლა თავი. ციხეში გარწმუნებთ ბედნიერი ცხოვრება არ ქონდა, მაგრამ ვერც იმას იტყოდი, კაპიკად არ ღირდაო. თუმცა ერთი ობობა და სარკმლის ძირას ერთი პატარა ხე, ეს იყო და ეს მისი ნაცნობები. მაგრამ არა, სჯობს მეორე ამბავი გიამბოთ. შარშან მე ერთ კაცს შევხვდი. აქ ერთ უცნაურ გარემოებას ჰქონდა ადგილი, უცნაურს მეთ კი იმიტომ ვამბობ, რომ ასეთი შემთხვევა ძალზე იშვიათად ხდება. ეს კაცი ერთხელ სხვებთან ერთად ეშაფოთზე აიყვანეს და პოლიტიკური დანაშაულისათვის სასიკვდილო განაჩენი წაუკითხეს. დოსტოევსკი გვიამბობს თავის განცდებზე 1859 წლის 22 დეკემბერს პეტრაშეველთა სიკვდილით დასჯის წუთებში. 20-ოდე წუთის შემდეგ კი შეწყალება გამოუცხადეს და სასჯელი შეუცვალეს. მაგრამ ამ ორი განაჩენის შუალედში, მთელი 20 თუ ყოველ შემთხვევაში 15 წუთი იმ უეჭველი რწმენით გაატარა, რომ რამდენიმე წუთის შემდეგ უნდა მომკვდარიყო. იმდენად დამაინტერესა ამ ამბავმა, რომ რამდენჯერმე გავამეორებინე ის თავისი შთაბეჭდილებანი. საოცარი სიცხადით ახსოვდა ყველაფერი და კიდეც ამბობდა, იმ წუთებიდან თავის დღეში არაფერი დამავიწყდებაო. ეშაფოტიდან 20-ოდე ნაბიჯზე, სადაც ხალხი და ჯარისკაცები იდგნენ, თურმე სამი ბოძი ერჯო, რადგან დასასჯელი რამდენიმე კაცი ყოფილა. პირველი სამი კაცი ამ ბოძებთან მიუყვანიათ, თოკებით მიუბამთ, სასიკვდილო ტანსაცმელი, თეთრი გრძელი ხალათები გადაუცვამთ, თვალებზე კი თეთრი ჩაჩი ჩამოუფხატავთ, რომ თოფები არ დაენახათ,
შემდეგ ყოველი ბოძის წინ რამდენიმე ჯარისკაცისაგან შემდგარი რაზმი ჩამწკრივებულა. ჩემი ნაცნობი რიგში მერვე ყოფილა და ბოძებთან მესამე წყებაში მოუხდებოდა გასვლა. მღვდელმა თურმე ყველას ჯვრით ჩამოუარა, ასე რომ 5-6 წუთზე მეტი სიცოცხლე არ დარჩენოდა. ჰოდა მითხრა, რომ ეს 5 წუთი უსაზღრო დროდ წარმოუდგენელ სიმდიდრედ მეჩვენა. მეგონა ამ 5 წუთის მანძილზე იმდენ სიცოცხლეს განვიცდი, რომ ახლა უკანასკნელ წამზე ფიქრი არ ძღირს. ამიტომაც სხვადასხვა თადარიგი დავიჭირე. გამოვიან გარიშე, რამდენი დრო დამჭირდებოდა ამ ხანაგებთან გამოთხოვებაზე და საამისოდ 2 წუთი გადავდე. მერე 2 წუთი ჩემი უკანასკნელი საფიქრალისთვის შემოვინახე. ერთ წუთს კიდევ ირგვლივ მოთვალიერებას მოვანდომებდიო. ძალიან კარგად მახსოვს, რომ სწორედ ეს სამი თადარიგი დავიჭირე და სწორედ ასე გამოვიან გარიშეო. 27 წლის სახსალამათი ჯანღონით სავსე კაცი ესალმებოდა სიცოცხლეს. დოსტოევსკი 1849 წელს თითქმის იმავე ხნის იყო, 28 წლის. როცა ამ ხანაგებს ვეთხოვებოდიო, მახსოვს ერთ-ერთს რაღაც საკმაოდ ზოგადი კითხვა დავუსვიდა, პასუხმაც ფრიად დამაინტერესაო. მერე ამ ხანაგებთან დამშვიდობების შემდეგ ის 2 წუთი დადგა, რომელიც ჩემი ფიქრებისთვის შემოვინახეო. ისიც წინასწარ ვიცოდი, რაზე ვიფიქრებდიო. მინდოდა რაც შეიძლება მალე წარმომედგინა ეს როგორ იქნება. ახლა ვარსებობ და სული მიდგას, სამიოდე წუთის შემდეგ კი არარაობად ვიქცევი. მაშნეტავ რა დარჩება ჩემგან, ან სადწავალო. ამ 2 წუთში სურდა ეს ყველაფერი გადაეწყვიტა. შორიახლოს თურმე ტაძარი იდგა, ტაძრის მოოქრულ გუმბათს მზე აბრჭყვიალებდა. მახსოვს, დაჟინებით მივჩერებოდი სახურავსა და მასზე აციალებულ სხივებსო. თვალი ვერ მომეწყვიტა სხივებისთვისო, მეჩვენებოდა თითქოს სხივები იყო ჩემი ახალი ბუნებაო. სამიოდე წუთის შემდეგ როგორღაც მათ შევერწყმებოდიო. ის ახალი, რაც მას მოელოდა და რაც უცნობი იყო, საოცარი ზიზღით ავსებდა თურმე, მაგრამ იმ წუთშიო ამბობდა, ყველაზე მძიმე მაინც ეს აკვიატებული ფიქრი იყო. რა იქნება არ მოვკვდე? რა იქნება ცოცხალი დავრჩე? ორა უსასრულო სიცოცხლე მელის, ეს ყველაფერი ჩემი იქნება. მაშინ ყოველ წუთს მთელ საუკუნედ ვაქცევ, არაფერს დავკარგავ, ყოველი წუთის ანგარიშს ვიქონიებ, ერთ წუთს ტყუილად არ გავაცდენო. ისიც თქვა ამ ფიქრმა ბოლოს ისე გამაბოროტა, უკვე ვნატრობდი, მალე მესროლონო ტყვია. თავადმა უცბად გაწყვიტა სიტყვა. მის მსმენელთ ეგონათ, ალბათ განაგრძობს და დასკვნას გამოიტანსო. მორჩით? კითხა აგლაიამ. რაო? დიახ მორჩი, გამოერკვა თავადი წუთიერი ჩაფიქრებისგან. მაშ რისთვის მოხყევით ეს? ისე, გამახსენდა, სიტყვა მოიტანა და... ნაწყვეტ-ნაწყვეტი მოყოლა გცოდნიათ, შენიშნა ალექსანდრამ. ალბათ ის გინდოდათ გეთქვათ თავადო, რომ ერთ წამსაც ფულად ვერ შეაფასებ და ხანდახან 5 წუთი კაც მთელ საუნჯეს ურჩევნია. ეგ ყველაფერი მოსაწონია, მაგრამ ერთი ეს გითხარით, იმ თქვენს ნაცნობს, ასეთი საშინელებანი რომ გიამბოთ. სასჯელი ხომ შეუცვალეს მაშასადამე ეს უსასრულო სიცოცხლე აჩუქეს? ხო და ამ სიმდიდრეს რა უყო მერე? ყოველი წუთი ანგარიშზე ჰქონდა? ო არა, თვითონვე მითხრა, მე ეგეც ვკითხე, სულაც ეგრე არ მოვქცეულვარ და ბევრი-ბევრი წუთი დავკარგეო. მაშასადამე ესეც თქვენი გამოცდილება, მაშასადამე მართლაც არ შეიძლება წუთების ანგარიში ცხოვრება. რატომღაც ალბათ არ შეიძლება. დიახ, რატომღაც ალბათ არ შეიძლება. გაიმეორა თავადმაც. მეც ეგრე მომეჩვენა და მაინც რაღაც არ მჯერა. ესე იგი, გონიათ ყველაზე ჭკვიანურად იცხოვრებთ? თქვა აგლაიამ. დიახ, ხანდახან ეგეც მგონია. ახლაც ეგ გონიათ? ახლაც. მგონია, მიუგო თავადმა და კვლავ წყნარი თითქო დამორცხებული ღიმილით შეხედა აგლაიას, მაგრამ მაშინვე გაიცინა და მხიარულად შეაცქერდა ქალს. თავმდაბლობაც ამას მიქვია. გული მოუვიდა აგლაიას. მაინც რა მაგარი გული ქონიათ? იცინით კიდეც, მე კი ეს ამბავი მერე სიზმრადაც ჩამყვა. სწორედ ეს 5 წუთი ვნახე. თავადმა ისევ დაკვირვებითა და დინჯად გადახედა თავის მსმენელებს. ხომ არ მიჯავრდებით? იკითხა უეცრივ, თითქო დაბნეულმა, მაგრამ თვალი კი არ მოუშორებია ქალებისთვის. რაზე? შეჰყვირა სამივემ გაკვირვებით. იმიტომ რომ თითქოს სულ ჭკუას გასწავლით. ყველას გაეცინა. თუ გული მოგივათ, ნუ გამიჯავრდებით. მეც ვიცი, რომ სხვებზე ნაკლებ მიცხოვრია და სხვებზე ნაკლებ მესმის ცხოვრება. იქნებ ზოგჯერ მეტად უცნაურად ლაპარაკობ. თავადმა მართლაც დაირცხინა.
რა კი იძახით ბედნიერი ვიყავიო მაშასადამე სხვებზე ნაკლები კი არა მეტი გინახავთ. მაშ რაღაც მაქციობთ და ბოდიშობთ. კვახეთ მიახალა აგლაიამ. ნურციმის გეშინიათ რომ ჭკუას გვასწავლით საამაყვაკ არაფერი გაქვთ. თქვენი კვიეტიზმის წყალობით კაცი 100 წელსაც არ გამოილევს ბედნიერებას. კვიეტიზმი ფრანგულად რელიგიურ ეთიკური მოძღვრება, რომელიც ქადაგებს სამყაროსადმი მისტიკურ მჭვრეტელობით დამოკიდებულებას, პასიურ სულიერ სიმშვიდეს. თქვენ კაცმა აქეთ სიკვდილით დასჯაგა ჩვენოთ და იქით თითი დაგანახოთ, ორივედან ერთნაირ საქებარ შეგონებას გამოიტანთ და ნასიამოვნებიც დარჩებით. ეგრე იოლას გახვალთ. ვერ გამიგია რა გაგულისებს, ჩაერია გენერლის მეუღლე, რომელიც დიდი ხანია მოსაუბრეებს აკვირდებოდა. ან რაზე ლაპარაკობთ? რა თითია ან რა აბდაუბდა? თავადი მშვენივრად ლაპარაკობს, ოღონდაც ცოტა ნაღვლიან ამბებს ყვება. თავგზას ნეტავ რა დუბნევ? სიცილით დაიწყო ახლა კი, შეხე რა გაოგნებულია. არა უშავს მამან, აფსუს თავადო, სიკვდილით დასჯა არ გინახავთ, თორემ ერთ რამესაც გითხავდით. მინახავს? მიუგო თავადმა. გინახავთ? შეხყვირა აგლაიამ. როგორ ვერ მივხვდი აქამდე, ეგ აგვირგვინებს ყველაფერს. თუ ნახეთ, როგორ ღამბობთ მთელი ეს ხანი, ბედნიერი ვიყავიო. რა, ტყუილს გეუბნებით? გადაიმ თქვენ სოფელში დასაჯეს ვინმე? ვკითხა ადელაიდამ. ლიონში დავესწარი, შნეიდერმა წამიყვანა იქ. ჩავედი და მაშინმე იმ ამბავზე მოვხვდი. მერე, ძალიან მოგეწონათ, ჭკუის სასწავლი ნახეთ რამე, ან გამოსადეგი? ეკითხებოდა აგლაია. სულაც არ მომეწონა. იმის შემდეგ ცოტა უქეიფოდაც გავხდი. მაგრამ გამოგიტყდებით, მონუსხულივით ვუყურებდი, თვალს ვერ ვაშორებდი. ვერც მე მოვაშორებდი, განაცხადა აგლაიამ. იქ არ უყვართ ქალების დასწრება. გაზეთებშიც კი გამოსწერენ ხოლმე ასეთ ქალებს. მაშასადამე რა კი მიაჩნიათ ქალების საქმე არაო, ამით იმის თქმა უნდათ და მაშასადამე გამართლებაც რომ ეს მამაკაცების საქმეა, ლოგიკას გილოცავთ. ცხადია, თქვენც ეგრე ფიქრობთ? გვიამბეთ სიკვდილით დასჯის ამბავი, გააწყვეტინა ადელაიდამ. ახლა სწორედ არ შემიძლია, აირია და თითქოს მოიღუშა თავადი. ალბათ გენანებათ რომ მოგვიყვეთ, დაგესლა აგლაიამ. არა, ოღონდ სწორედ მაგ დასჯის ამბავი წეღან უკვე მოუყევი. ვის მოუყევით? თქვენს კამერდინერს, როცა ვიცდიდი. რომელ კამერდინერს? მიაძახეს აქეთიკიდან. აი დერეფანში რომ ჭაღარა მოწითალო სახის კაციზის, ივან ფიოდოროვიჩთან შესვლა რომ მინდოდა დერეფანში ვიჯექი და საკვირველია, შენიშნა გენერლის მეუღლემ. თავადი დემოკრატი გახლავთ, მოუჭრა აგლაიამ. ხო და თუ ალექსეის მოუყევით, ჩვენ უკვე უარს ვერ გვეტყვით. უთუოდ მინდა მოვისმინო, გაიმეორა ადელაიდამ. როცა წეღან სურათის სიუჟეტზე მკითხეთ, მიუბრუნდა მას ცოტა გამხნევებული თავადი. როგორც ჩანს ძალზე ადვილად და მიამიტაც ჩვეოდა გამხნევება. მართლაც ფიქრად მომივიდა სიუჟეტად, მის ჯილის სახე მომეცა, დანის დაცემამდე ერთი წუთით ადრე, როცა ისევ ეშაფოთზე დგას და ფიცარზე გაწოლილი არაა. სახე? მარტო სახე? ვკითხა ადელაიდამ. უცნაური სიუჟეტი იქნება, ან რა სურათი გამოვა? არ ვიცი, მაგრამ ვითომ რატომ არა? გულფისხად დაიჩემა თავადმა. ბაზელში ამას წინათ ერთი ასეთი სურათი ვნახე. ჰანს ფრისის 1450-1520 წლები. სურათი იოანე ნათლისმცემლის თავის მოკვეთა 1514 წელი. დოსტოევსკიმ ბაზელის სამხატვრო მუზეუმში ნახა. სურათზე გამოხატულია იოანეს სახე მომენტში, როცა მის თავზე აღმართულია მახვილი. ძალიან მინდა გიამბოთ. ოდესმე გიამბობთ ალბათ. ძალზე განმაცვიფრა. ბაზელის სურათზე უთუოდ მომიყევით მერე, თქვა ადელაიდამ. ახლა კი ამ დასჯის სურათი ამიწერეთ კარგად. შეგიძლიათ ისე გადმომცეთ, როგორც გინახავთ. ის სახე როგორ დავხატო? მარტო სახე განა? ეგ რა სახე გამოვა მერე? ზუსტად ერთი წუთით ადრე იქნება დასჯამდე. მყის მიაგება მოგონებებით გატაცებულმა თავადმა. ეტყობა სხვა ყველაფერი მაშინვე გადაავიწყდა. სწორედ ის მომენტი, როცა კიბეზე ავიდა და ეშაფოთზე ფეხი შედგა. ამ წუთს იყო ჩემკენ რომ გამოიხედა. სახეში შევხედე და ყველაფერს მივხვდი. თუმცა როგორ გიამბოთ, არ ვიცი. მე ძალიან მინდა თქვენთან სხვა ვინმემ დახატოს ეს. სჯობს კი თქვენ. მაშინვე ვიფიქრე ეს სურათი კარგი იქნება მეთქი. იცით, აქ უნდა ყველაფერი წარმოიდგინოთ, რაც წინასწარ მოხდა. ყველაფერი.
ის ციხეში იყო და სიკვდილს ყოველ შემთხვევაში ერთ კვირამდე ადრე არელოდა. რატომღაც ჩვეულებრივი ფორმალობის იმედი ჰქონდა, რომ განაჩენის ქაღალს ჯერ სადღაც გაგზავნიდნენ და მხოლოდ ერთი კვირის შემდეგ მობრუნდებოდა უკან, როგორც საერთოდ ხდება ხოლმე. უცბად რაღაც შემთხვევის წყალობით საქმე მალე დაასრულეს. დილის 5 საათზე პატიმარს ეძინა. ოქტომბრის მიწურული იყო. 5-ზე ჯერ კიდევ ცივა და ბნელა. ციხის ბოქაული ჩუმად შემოვიდა. ყარაული შემოიყვანა და მის ჯილს ფრთხილად შეახო მხარზე ხელი. იგი წამოიწია, იდახს დაეყრდნო. სინათლე დაინახა და იკითხა: რა ამბავიაო? დასჯა 10 საათზეაო. ახალ ნამძინარევზე არ დაიჯერა. შეედავა, ქაღალდი ერთი კვირის მერე მოვაო, მაგრამ როცა სულ გამოფხიზლდა, კამათი შეწყვიტა და დადუმდა. ასე ხყვებოდნენ. მერე უთქვამს: მაინც მძიმეა ასე უცებო. და ისევ დადუმებულა, არც ამოუღია შემდეგ ხმა. აქ 3-4 საათი მოგეხსენებათ, რასაც უნდება. მღდელი, საუზმე, ღვინო, ყავა, ძროხის ხორცითაც უმასპინძლდებიან. განადაცინვა არაა? იტყვი რა სიმხეცეაო, მაგრამ მეორე მხრივ ღმერთმანი ეს აჯამი ხალხი წმინდა გულიც ჩადის ამას და სწამთ კიდეც, კაცთ მოყვარეობას ვიჩენთო. მერე ტუალეტიც, მოგეხსენებათ, მის ჯილის ტუალეტს რა წარმოადგენს. ბოლოს ქალაქში გამოატარებენ ეშაფოთზე წასაყვანად. მე მგონი, გზაშიც უთუოდ ამას ფიქრობდა. ჯერ კიდევ დიდი დრო მაქვს, ჯერ კიდევ სამი ქუჩა დამრჩენია, აგერ ამას გავივლი, მერე კიდევ ის დამრჩება, მერე კიდევ ის, იქ მარჯვნივ მეფუნთუშია, იმ მეფუნთუშემდე კიდევ კარგა შორსაა. ირგვლივ ხალხი ირევა, ერთი ღრიანცელი და ხმაურია, 10,000 სახეა, 10,000 თვალი. ყოველივე ეს უნდა გადაიტანოს, რაც მთავარია იმ ფიქრს გაუძლოს, აგერ ესენი 10,000-ნი არიან, მათ არავინ კლავს, მე კი უნდა მომკლან. აი, რა უძღვის წინ უკანასკნელ წუთებს. ეშაფოთზე კიბე ადის, სწორედ ამ კიბის წინ აუარდა უეცრად ტირილი. მერე რა მაგარი ვაჟკაცი იყო, რა დიდი ავაზაკი, როგორც ამბობდნენ. მღდელი გვერდიდან არ შორდებოდა, სულ ელაპარაკებოდა. იმას კი არ ამგონია ერთი სიტყვა გაეგონოს. ყურს დაუგდებდა და მესამე სიტყვიდან ალბათ აღარაფერი ესმოდა. ასეც უნდა ყოფილიყო. ბოლოს კიბეს აუყვა. ფეხები დაბორკილი ჰქონდა და პატარ-პატარა ნაბიჯებს ადგამდა. მღდელმა ეტყობა ჭკვიანი კაცი იყო, ლაპარაკს თავიანება, ჯვარს წარამარა აჩრიდა საკოცნელად. კიბეზე ასვლამდე ხომ ფერმი ხდილი იყო, ეშაფოთზე რომ ავიდა და დადგა, მიტკალივით გაუხდა სახე. ალბათ ფეხებიც ეკეცებოდა, გულიც ერეოდა ეგებ. თითქოს ყელში უჭერდნენ ხელს და უღიტინებდნენ. არ გამოგიცდიათ განა ასეთი რამ შიშისა თუ საშინელების წუთებში, როცა გონი გაქვთ, მაგრამ თავის დამორჩილება არ ძალგიცთ. მე მგონი, მაგალითად თუ დაღუპვა გელის თქვათ, სახლი გენგრევა თავზე, უცბად საოცრად მოგინდება, ალბათ დაჯდე, თვალები დახუჭოდა და ე რაც მოსახდენია მოხდეს. სწორედ ამ დროს, როცა ეს სიძაბუნე დაეტყობოდა, მღდელი კვლავ საჩქაროდ უსიტყვოდ მიაჩეჩებდა ხოლმე ვერცხლის პატარა 4-ბოლოიან ჯვარს. მალიმალ ყოველ წუთს აჩრიდა. როგორც კი ჯვარი ტუჩზე მოხვდებოდა, ისიც თვალებს გაახელდა. რამდენიმე წამს თითქოს მოცოცხლდებოდა და ფეხსაც გადადგამდა. ჯვარს ხარბად კოცნიდა, პირდაპირ ეწაფებოდა. თითქოს ეშურებოდა, რაიმე თან წაეღო საგზლად, ყოველი შემთხვევისთვის მაინც. თუმცა იმ წუთს არ ამგონია რელიგიური სრამე გრძნობა ჰქონოდა. ფიცარზე დაწოლამდე სულ ასე იყო. საოცარია, რომ ამ უკანასკნელ წამებში იშვიათად მისდით ხოლმე გული. პირიქით, თავი საოცარი სიძლიერით, მანქანასავით უმუშავებთ. ალბათ სხვადასხვა ფიქრი ჩაქუჩივით ურტყამს თავში, ნაწყვეტ-ნაწყვეტ. იქნებ სასაცილოც. აგერ ის კაცი მიყურებს, შუბლზე მეჭეჭი აზის, აგერ ჯალაც ერთი, ბოლო ღილი დაჟანგებია. ფიქრობ ასეთ რამეებზე და მაინც ყველაფერი იცი და ყველაფერი გახსოვს. ერთი წერტილი ჩაკჭედვია თავში, რომელსაც ვერას გზით დაივიწყებ. არც გული მიგდის. ყველაფერი ამ წერტილს უვლის ირგვლივ და უტრიალებს. ალბათ წამის უკანასკნელ მეოთხედამდე სულ ასეა. თავი უკვე კუნძზე უდევს, ელის, იცის და უეცრად გაიჟღრიალებს რკინა. ამას უთუოდ გაიგონებს. მეც რომ წოლილიყავ, განგებ მივაყურებდი და გავიგონებდი. იქნებ ეს მეათედი წუთიც არ გაგრძელდეს, მაგრამ უთუოდ გაიგონებ. იცით კი, რომ აქამდე საკამათო დაგვთ, თავი რომ წაეცლება, ერთი წამი კიდევ რჩება, შეგნება, თავი წამეცალაო, თუმცა იქნებ 5 წამსაც რჩება.
დახატეთ ეშაფოტი ისე, რომ მხოლოდ უკანასკნელი საფეხური ჩანდეს მკაფიოდ. მის ჯილს ფეხი უკვე შეუდგა მზედ, სახე მიტკალივით გახდომია, მღდელი ჯვარს აჩრის, ის ხარბად უწვდის თავის გალურჯებულ ტუჩებს, უყურებს და ყველაფერი იცის, ჯვარი და თავი, აი სურათი, მღდლის, ჯალათის, მისი ორი თანაშემწის სახე და ქვემოთ რამდენიმე თავი და თვალები. ეს შეიძლება მესამე პლანზე დაიხატოს, თითქოს ბურუსში, აქსესუარისთვის. აი რა სურათი უნდა იყოს. თავადი დადუმდა და თვალი მოავლო იქ მყოფთ. ეს რა თქმა უნდა, კვიეტიზმს აღარ გავს, ჩაილაპარაკა თავისთვის ალექსანდრამ. მას ახლა ისიც გვიამბეთ, როგორ იყავით შეყვარებული, თქვა ადელაიდამ, თავადმა განცვიფრებით შეხედა. იცით, თითქოს ჩქარობდა ადელაიდა, თქვენზე ბაზელის სურათის ამბავია კიდევ. მაგრამ ახლა მინდა მოვისმინო, როგორ იყავით შეყვარებული. არ გადათქვათ, იყავით, როცა ყვებით, აღარ ფილოსოფოსობთ. ხოლო როგორც კი მოყოლას ამთავრებთ, მაშინვე დაირცხვენთ ხოლმე, რატომ? შენიშნა უეცრივ აგლაიამ. რა სისულელეა ბოლოს და ბოლოს, ვეღარ მოითმინა გენერლის მეუღლემ და აღშფოთებით შეაცკერდა აგლაიას. არაა ჭკვიანური საქციელი, დაემოწმა ალექსანდრაც. ნუ დაუჯერებთ თავადო, მიუბრუნდა გენერლის მეუღლე. ეგ განზრახ, რაღაც სიბრაზით მოსდის. არც ისე ტუტუ ცურათ არიან აღზრდილნი, ასე რომ თავს გაბეზრებენ. ცუც ნუ გაივლებთ გულში. ალბათ რაღაც აქვთ განზრახული, მაგრამ უკვე უყვარხართ კი, სახეზე ვატყობ. მეც ვატყობ, განსაკუთრებული ხაზგასმით თქვა თავადმა. რაო? ყურიც ქვიტა ადელაიდამ. რას გვატყობთ სახეებზე? დაინტერესდნენ დანარჩენებიც, მაგრამ თავადი დინჯად დუმდა. ყველა მის პასუხს ელოდა. მერე გეტყვით, თქვა ნელი ხმით. ჩვენი დაინტერესება გწადიათ და მეტი არაფერი, შეზახა აგლაიამ. მერე რა ამბით გამოაცხადა? ჰო, ჰო. აჩქარდა ისევ ადელაიდა, მაგრამ რა კი სახეების ამოცნობის ასეთი ოსტატი ყოფილხართ, მას შეყვარებულიც იქნებოდით. მაშა სადამე გამომიცნია, აბა მოხევით. შეყვარებული არ ვიყავ, მე სხვანაირად გახლდით ბედნიერი. მიუგო თავადმა ისევ ნელი ხმით. რა გზით, როგორ? ეგრე იყოს, გიამბობთ, წარმოთქვა თავადმა და წამით ჩაფიქრდა.